როგორ ფიქრობთ, აი რა იქნება მთავარი განმასხვავებელი თქვენ ხანგრძლივი პოლიტიკური გამოცდილება გაქვთ მათ შორის არჩევნების, აი რა არის მთავარი განმასხვავებელი რაც წლევანდელ არჩევნებს განასხვავებს თუნდაც? მთავარი განმასხვავებელი ეს არის რომ დღეს დგას ეგზისტენციური არჩევანი საქართველოს არსებობის თაობაზე როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოს. მოდი პირდაპირ ვთქვათ რომ ეს საკითხი არც ერთ არჩევნებზე არ იდგა, იმიტომ რომ ნუ ხა არსებობს ხალხი ვისაც ყოველთვის ეპარებოდა ეჭვირო ეს მთავრობა პროდასალური განწყობა ისარი, მაგრამ დიდ უმრავლესობას მაინც ჩვენ საზოგადოებაში შეიძლება მიაჩნდა რომ კორუმპირებულია, შეიძლება მიაჩნდა რომ არ მართავს ქვეყანას სწორად ცუდი ეკონომიკური პოლიტიკა აქვს, მაგრამ ის რომ საქართველოს სახელმწიფოს გაუქმება უნდათ, ევროპული მომავლის გაუქმება უნდათ, უვიზო მიმოსვლის გაუქმება უნდათ ევროკავშირთან და რუსეთს აბარებენ ამ ქვეყანას, მათ შორის ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების დამოუკიდებლობის აღიარებისთვის არიან მზად, ხო? ანუ ღიად მოღალატეები არიან, ღიად რუსული დავალებების შემსრულებლები არიან. ეს არ ჩანდა ხო თვალნათლივ უმრავლესობა ხალხისთვის. დღეს ეს უკვე ყველამ დაინახა და ამიტომ ასეთი არჩევანები არ ყოფილა ამ ქვეყანაში პირდაპირ. რაც განაპირობებს კიდევ უფრო მეტად ხალხის მობილიზებას, მოტივაციას. გარდა იმისა, რომ ახლა უმძიმესი ეკონომიკური მდგომარეობა გვაქვს ჩვენ ქვეყანაში და ნუ ახლა როგორ არ უნდა გაბრაზდეს ადამიანი, აი პენსიონერი როგორ არ უნდა გაბრაზდეს, რომელსაც გამოვიდა კობახიძე და გვატყუებს, რომ არ ვიცი, ამის ორჯერ გაეზარდათ პენსია და ამ დროს ინფლაციას თუ გაითვალისწინებ, პენსია გასული 12 წლის განძილზე სადღაც 49-მდე თუ არის მომატებული და დღესაც ეუბნებიან, რომ რა ვიცი, 20-ს კიდე მოგვიანი, როცა ფასები ხედავთ რამდენით არის გაზი. და როგორ არ უნდა გაბრაზდეს ეს პენსიონერი, რომელმაც იცის და ჩვენ წარვადგინეთ გეგმა, რომ 1000 ლარი შეიძლება იყოს მინიმუმ პენსია ამ ქვეყანაში და ამის მიღწევა არის სრულიად შესაძლებელი თუ სწორი პოლიტიკა იქნა. როგორ არ უნდა იყოს გაბრაზებული საქართველოს მოქალაქე, რომელსაც ირაკლი კობახიძე კიდევ ერთხელ ეუბნება, რომ უმუშევრობის პრობლემა აღმოფხვრა ქვეყანაში. ქვეყანაში სადაც მილიონი ადამიანი გასული 12 წლის მანძილზე წავიდა ქვეყნიდან და ნუ შემცირდა რაოდენობა ადამიანებს ქვეყანაში და შესაბამისად უმუშევრობა გაზაიძია და როგორ არ უნდა გაბრაზდეს ეს ხალხი? იმიტომ რომ ეს არის მატყუარა, გარდა იმისა რომ არის რუსული ხელისუფლება, გარდა ამისა ეს არის მატყუარა ხელისუფლება, რომელმაც ხალხის ცხოვრება, ნუ აი ბევრჯერ გააუარესა, არ შეასრულა არც ერთი დაპირება და მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ამას ჩვენ ძალიან ვგრძნობთ, იმიტომ რომ ყოველ დღე გუშ ზუგდიდში ქონდა დიდი შეხვედრა, დღეს ბათუმში გვექნება. ჩემი კოლეგები თელ საქართველოსში ხვდებიან ძალიან აქტიურად ხალხს, თბილისში გვაქვს შეხვედრები. ჩვენ აიცით, აი ძალიან რაღაცნაირად, აი მე სწორი თქვით, რომ ბევრ არჩევნებში მაქვს უკვე მონაწილეობა მიღებული და ესეთი მზაობა ცვლილების, რომელსაც აი ეხლა რაღაცნაირად ხალხი მართლა დღეებს ითვლის 26-მდე, მე არ მახსოვს, იმიტომ რომ როდესაც საუბარი არის იმაზე, რომ შენ პუტინის რუსეთში ცხოვრებ, ხვალ თუ ევროპულ სახელმწიფოში, მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი საზოგადოება იმიტომ არის, ჩვენ საერთოდ იმიტომ ვართ ძლიერი ხალხი, რომ ყოველთვის გადამწყვეტ მომენტში და განსაკუთრებით გეოპოლიტიკურად გადამწყვეტ მომენტში ვაკეთებთ სწორ არჩევანს და დღეს ყველამისთვის ამ ქვეყანაში რომ ქართველების გადარჩენის საკითხია, საქართველოს გადარჩენის საკითხია ივანიშვილის რუსული რეჟიმის გაძევება ხელისუფლებიდან.